მოგესალმებით ყველას ქართველი, ვინც ხართ, ვინც მე მიყურებთ, ვაჟკაცებო, ვაჟკაცი. ერი, მამული, სარწმუნოება, სად დაკარგეთ? რო იძახით, თქვენ ქართველები ვართ, ჩვენ ვაჟკაცები ვართ, მაგრამ რო უყურებ ამ სიტუაციებს, სულ სხვანაირად თაბაჭდილება რჩება, რომ არა ის ვაჟკაცობა, ის მხმეობა, ის სიძლიერე, რომელიც იყო 2008 წელს, რო ვიც აფხაზეთის ომი, რა მე პატარა ვიყავი ჯერ კიდე ომი რო იყო ჩემთან. პატარა ვიყავი, 14 წელს ვიყავი, რომ წავსულიყავი დამეცალა ჩემი ქვეყანა, ჩემი მიწა წყალი. მაგრამ არ გამოვიდა ის. არა ძმო, რას ამბობ თქვენ, თქვენ პატარები ხართ. მაგრამ გულიც ქერდა, სული ქროდა. ის ვაჟკაცობა არ დამიკარგია დღესდღეობით, აქ მიდექი. დღესდღეობით დედას ვტირებ მტერსა რა. აქ ვინც არიან კიდე ბიჭები, ვენაცვალე სულში და გულში რა. დედას ვტირობ, ყელს ღადრიან მტერს. ნაბოზრები რო არიან, აი ყელი უნდა გამოღადრო რა. აი ვინც მანდ უჭერთ მხარს. არა რა. არ ვარ რა ძმაო რა. დამიჯერეთ რა, ქართლობა, ვაჟკაცობა. არ უნდა დაკარგოთ, არ უნდა დაეცეთ. გვერდი გვერდს უნდა დაუდგეთ. და აი ხელისუფლება გააჯმევინოთ რა. არ ხდება ეგრე, როგორც საჭიროა. არ არის ლამაზი. ერთმანეთის დაჭამას ჯობია იმ მტერი გააჯმევინოთ რა ბიჭო. ჩამოდიან ტურისტები რუსები, აა ჩვენ რუსკი არა, ნახვი გააკეთეთ რა მაგის დედა. იდი ნახვი უთხარი რა გააჯით რა. არ გაატრაკეთ რა, ქართველები არა ხართო, ვაჟკაცები არა ხართო. აიღეთ ხელში იარაღი დედა უტიროთ გააჯმევინეთ რა ბიჭო, არ აქვს ხვენიათ.